გამარჯობა მეგობრებო, აბა როგორ ხართ, აბა რა შვრებით? მოდით ერთად შევარჩიოთ საჭმლის კომბინაციები და აბა ვნახოთ რეები შეგხვდება დღეს. 1 2 3 4 5 იმედია დაალაიქე და წავიდა. თევზის სტიკები და სოუსი. გემრიელი იქნება, კი, მესამეზე. რძე და პეჩენიები. ანუ მე რძე საერთოდ არ მიყვარს, ამიტომ მეათეზე იქნება ჩემთვის. Fries and ketchup, კარტოფილი ფრი და კეჩუპი, სუპერ, პირველზე რა თქმა უნდა. Strawberry and chocolate, მარწყვი და შოკოლადი არის პროსტა ბომბა. იმედია დაალაიქებ და 1000 ლაიქის მერე მეორე ნაწილს დავდებ აუცილებლად, ასე რომ შენი კომენტარი, რომელი გიყვარს აქედან ყველაზე ძალიან აუცილებლად დააფიქსირე. ჩიფსი და გუაკამოლე, გუაკამოლე არ გამისინჯავს, ამიტომ მეცხრეზე. Chicken strips-ი და თეთრი მდოგვი? არ ვიცი თეთრი მდოგვი რას ნიშნავს, მდოგვი მიყვარს ძალიან, კაი იყოს მეოთხეზე. Apples and caramel. ვაშლები და კარამელი, კარამელი, როგორც ასეთი, აი ასეთი კონსისტენციის კარამელი არ გამისინჯავს ვაშლებთან ერთად, ამიტომ რა ვიცი. მერვეზე. პიცა და ranch რაღაცა სოუსია, მაგრამ მე მგონი ძალიან გემრიელი უნდა იყოს, არ გამისინჯავს მეექვსეზე, მეხუთე და მეშვიდეღა. Cheese sticks and marinara. ყველის სტიკები და მარინარა რა არის, რაღაცა სოუსი? ძალიან გემრიელი უნდა იყოს, მაგრამ მაინც არ გამისინჯავს და რაც გავსინჯე, ეგ იქნება მეხუთეზე ალბათ სტეიკი და A1, ანუ რაღაცა საშუალო შებრაწვის სტადიაზეა ალბათ, რა ვიცი, ჩემი აზრით, არ ვიცი რა არის A1, მეხუთეზე იყოს, ბევრი ლაიქები და კომენტარები, მეორე ნაწილისთვის 1000 ლაიქი და იმედია გამომიწერ, რომ არ დამკარგო დროებით.